და აუცილებლად გვინდა დღევანდელ დღეს ქალისა და მამაკაცის ურთიერთობა. იუნა გისმენ? მე უბრალოდ მინდა დავამატო ასეთი რაღაც, ვინაიდან ნატურალი ქალი აქ მხოლოდ მე ვზივა. ნუ თუ არ ჩავთვლით ამ ბიგენდერ ადამიანს, ახლა არანაირი შოუ რაც ყოფა არ არის, ასე ჩაოლებრი ბიგენდერია, უნდა ვაღიაროთ. არა, იუნა, მე მიდი შენგან. ბიგენდერი, ანუ ორსქესიანი, ანუ არანაირი შოუ რაც ყოფა არ არის. ამიტომ ჩემი აზრით თუ შეიძლება, როგორც არტისტის და როგორც დათოს პარტნიორის კინოში და როგორც ერთადერთი ქალის, ნატურალის, ამ სტუ ყველა მიცის, რომ მე ყველანაირი სექსუალური გამოცდილება მაქვს და არანაირ უმცირესობას. ნუ შენი სექსუალური გამოცდილებები უკვე გაიგო ხოლმე ქალაქმა და უკვე აღარ აინტერესებს ჩემი არანაირად არავის არ ვაკნინებ, მაგრამ არ უნდა გამოვიდეს ისე, რომ უმცირესობამ რატომღაც აიღოს მეინსტრიმი. მინდა ვთქვა, რომ როგორც არტისტი მე მაქვს არჩევანის თავისუფლება. როდესაც კინოში ვთამაშობ, მე შემიძლია რეჟისორს ვუთხრა, რომ აი იცი რა, აი სექსის სცენაში, აი უბრალოდ ვერ შევეხ, მით უმეტეს თუ ვიცი, რომ ბიგენდერია, არაფერი გასაკვირი იმაში არ არის, რომ მამაკაც ბიგენდერთან არ უნდა სექსის სცენის თამაში. მე შეიძლება დავფიქრდებოდი, ჯერჯერობით შემოთავაზება არ მქონია, მაგრამ ну არა, ეხა იუნას განცხადება, მე იუნას ვხდებოდი მანამდე და რაღაც პირადი ინტერესი აქვს ეხა ეს ჩემს მიმართ ესეთი დამოკიდებულება. ოკეი, გია, ვიტყვი. ანუ რა, ანუ პირადი ქალის შური ეხა ჩემი ფეხით იგრძე შეადარე და მე იუნას ეხა მე ესეთ ქალს მირჩევნია, ბიგენდერი კი არა, აი რაც გინდა ისე იყო. ხო, ეხა შემოხედეთ ჯერ მე და მე იუნა შაფათავა. რაღაც არა, რადგან ახსენა, არ ვიცი, ქალბატონოთი მიმართო ბატონოთი ბოდიში. არა, პირადი არ ვიცი როგორ მიმართო, ძალიან დიდი კარალებას მეძახდა, ეხა ვერ გარკვე რა. მინდა თქვა, როდესაც შენ შევხვდით ამ ადამიანთან, ადამიანს შოთა კალანდაძის სახლში, რადგან ასეა პასტავი სეტოჩკინადი, ხომ იცით ახლა, მე არ მიჭირს არც ერთ თემაზე საუბარი. მე მგონი ეს თემა. მაშინ ასე იყო, ერთ-ერთმა ტელევიზიამ აიღო კომენტარი, რომ რა ნიჭიერია და რა ესე დაჩაგრულია და რა კარგია და მივცეთ ნიჭსა გზა ფართო. მე კომენტარი არ გამომართოს, ვინაიდან მე უმრავლესობის წარმომადგენელი ვარ ნატურალი, ვის რაში ვაინტერესებს და ვიჯექით სამზარეულოში შოთასთან. იუნა არის ყო საინტერესო ჟურნალისტები. ვიჯექით სამზარეულოში. მოდი, შეკშურდა. ბატონო? შეკშურდა. არა, მე შოთამთხოვა, მოდი. არა, როგორც ამბობთ ეს არისა. არ ვიცი თვით რა პოზი. შოთამთხოვა, მოდი, შოთას ჭირდებოდა ასე ვთქვათ თავისი მსახიობი იყო. აი მე რეპორტაჟი გამოჩენილი ხო? აუცილებლად. ია თუ შეიძლება. და როდესაც ეს რეპორტაჟი მორჩა გადაიღეს, გავიდა რაღაცა, ვზივარ სამზარეულოში და მე ძალიან ცნობის მოყვარე ვარ. ხომ ვბამბობ? ჩემთვის სექსში დაუშვებელი არაფერი არ არსებობს, ხო რა არის აქ ისეთი სალაპარაკო, საღამოს ეთერში ვართ, მაგრამ და ვეკითხები, ვაიმე, კესო, ისე მაინტერესებს, კაცი ხარ თუ ქალი? და მოიჭრება იმედია, უი გოგო, თუ გინდა აქვე პასუხი. მე არ მაქვს. არა, იუნა, ეხლა მაგას ქალები შეუძლებიან. არა, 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 ისეთი კარგი რუსული აქცენტი სულ მინდება. და გია, იცით რა, მე არჩევანი ჩემზეა, მე ვისთან მექნება სექსი. და ამიტომ მე ასტავლю ტოჩკი ნატი. მე არ მინდა ბიგენდერთან სექსი ხალხნო და ახლა მე მშურს თუ ვიშურს დასკვნა უკვე თქვენ თვითონ გააკეთეთ. ილო, ტახტის ბოლოში რატო ჩაიჭო ჩე? ილოს მოეწონა სიუჟეტი. არა, რა დაგემართა ილო, შენ ხარ ეხლა ყველაზე ეპიცენტრში, რა ხდება შენში? მე როგორ ვარ ყველაზე ეპიცენტრში ეს ორი ადამიანი? არა, არა, შენ შუაში დგე. მე უბრალოდ ამას შუაში მომწერ. შენ შუაში ზიხარ, შენ შუაში ზიხარ. ნუ ჟურნალისტებისთვის არ აღმოჩნდა საინტერესო იუნას ინტერვიუ და იუნამ გაიგიჟა თავი და ჩავწერო, გამოჩნდეს სადღაც ალბათ უნდა და დააყენეს პროსტა, კამერა არ იყო ჩართული და პროსტა ალაპარაკეს, რომ თავისი რაღაცა დაეკმაყოფილებინა. ჩემო ლამაზო, ქალბატონებო, გადაცემა გვაქვს ქალისა და მამაკაცის ურთიერთობაზე. მე რო ეგ ცოდნოდა, რომ პირადი რაღაც ჰქონდა. არ არის აქ ამ შემთხვევაში, უნდა არ არის ორი ქალის ურთიერთობა, არის ქალისა და მამაკაცის ურთიერთობა. ქალი ხალობა მარტო სქესი არის, ჯერ ჩემი სქესი, ჩემი პირადია და ხალობა არის დასაბანი თავით რომ იზიხარ, ზეთიანი თავით გადაცემაში. აი ეს არის ხალობა, ხო? მაგალითი შენ მაინმა ხალობა უნდა აიღოს ჩემგან. არა. ხიმიანი თავით რომ იზიხარ. არა. მოიტანე ეს არის ხალობა გადაიანა ხო? ჩემი თავით. არა, არა, ეს არის ხალობა. ეს არის და პრივატს. არა, ესე არ შეიძლება, ესე არ შეიძლება. ნინა შეურაცხყოფა, შეურაცხყოფა ის რომ ჩემ სქესს და ორიენტაციას განიხილავს. ამოიღე მანდილი.
მე არა ეთიკური არ ვარგია, მე უბრალოდ ფაქტებს წყვები. მეც ფაქტი გითხარი, თავი დასაბაინო გაქვს, გონი თელი სტუდია ხედავს, ეხა ცხიმიანი, თავით მიზიხარ გადაცემაში და ცოტა კალორია. ეს არია ძალიან ნათქო, ეს ძალიან ნუ ესე არ შეიძლება, ბოდიში. ნამდვილად ცოტათი შეურაც მყოფელია ჩემი რანგის ადამიანისთვის ასეთი